ის ურთიერთობა გაცილებით ესე ვთქვათ გრძელვადიანია ვიდრე ნებისმიერი ეს პოლიტიკური ბატალიები. მე არ ამგონია რომ ჩვენ ესე ვთქვათ ამ პოლემიკაში ესე ვთქვათ შევიდეთ სხვების გამო. მე შემიძლია გითხრათ რომ მე ყოველთვის მიმაჩნდა რომ თუ ეს ესე ვთქვათ ფაქტორი გარკვეულწილად გამოასწორებდა ურთიერთობებს, მაგრამ ყოველთვის მიიღებდი პასუხს რომ ეს არ არის მთავარი, ჩვენ მთავარია საქმეზე კონცენტრირებული. მე შემიძლია ესეც გითხრათ, რომ დარწმუნებული რომ ბიძინაევანიშვილი ჩემ შესახებ ძალიან ასე ვთქვათ უნიჭობას ვერ დამაბრალებს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ძალიან კარგი ურთიერთობები ჰქონდა, ძალიან საქმიანი და სერიოზული საუბრები ჰქონდა. მე რა მოხდა ცალკე თემა, ძალიან ბევრი ადამიანი კიდევ ერთხელ ამბობ, შეეცდება ყოველთვის რომ ეს ურთიერთობები არიო და არიოს. მე არ გამოდგები ამ ხელისუფლების და პრეზიდენტის ესე ვთქვათ ოპონენტად, იმიტომ მიმაჩნია რომ რესურსი ჯერ კიდევ ძალიან სერიოზულია იმისთვის რომ ახალმა ხელისუფლებამ ძალიან ბევრ შედეგს მიაღწიოს და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ამბობ რომ ამ თვალსაზრისით პრეზიდენტის ინსტიტუტი არის უფრო მეტად გამოყენებადი, უფრო მეტად აქტიური შეიძლება იყოს ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევების წინაშე ოპნის პერიოდში. ბატონო, ანუ აი თქვენ ამბობთ, რომ ბიძინა ივანიშვილი უნიჭოს ვერ გიწოდებთ და რომ ის საკმაოდ მაღალი აზრის იყო თქვენ შესაძლებლობებზე. ალბათ ეხლა მიწოდებს უკვე ახლა ეს. მაშინ რატომ იყო ის უკმაყოფილო თქვენი დანიშნვით? რას უკავშირდებოდა ეს? მან ისაუბრა ამის შესახებ, მე მგონი ეთერში. მე ვფიქრობ, რომ ამაში საკმაოდ თავისწული შეიტანეს იმ ადამიანებმა, რომელთაც ეს თქვა შეეცადნენ, რომ ენა მიეტანათ იმ დამახინჯებულ. ვინ იყვნენ ესენი? რაც მის გარემოცვაში ხალხი მე არ ჩავკითხებულა და არ ჩავძებულა, მაგრამ ნუ ეს პროცესი ნებისმიერ პოლიტიკურ სისტემაში არის და ამას მნიშვნელობაც არ აქვს სიმართლე გითხრათ, იმიტომ ჩვენ ვიყავით კონცენტრირებული ჩვენ საქმეზე. ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ ის პირველი 8 თვე რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი ახალი ინსტიტუტისთვის, პრეზიდენტის ინსტიტუტისთვის, ეს ჩართულობა იყო მაღალი. ჩვენ ძალიან აქტიურად შევეცადეთ რომ საგარეო მიმართულება და პრეზიდენტის როლი ამ მიმართულებით პრეზიდენტებს შორის ურთიერთობაში, რომელიც უნიშნავანესია ჩვენი რეგიონისთვის და ზოგადად ქვეყნისთვის, ეს ყოფილიყო მაქსიმალურად წარმოჩენილი. ალბათ კიდევ ერთხელ ამბობ, რომ მოლოდინი იყო რომ ეს უფრო პასიური იქნებოდა. მე ყოველთვის მაბრალებენ ზედმეტ აქტიურობას, იქნება ეს წინა ხელისუფლება თუ ახალი ხელისუფლება. ნუ ყოველ შემთხვევაში ესეთი ვარ, ვცდილობ რომ მაქსიმალურად მოკლე დროში ბევრი შედეგი მივაღწიოთ.